I need some Dunkin' Donuts. დონატები ფაფუ. ყველაზე გემრიელი პროდუქტი, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში თბილისში ყველაზე მოთხოვნადი იყო, გამოილია. გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკული ბრენდის დანქინ დონატსის საქართველოში შემოსვლას დიდი ენთუზიაზმით დახვდნენ და ენთუზიაზმში რესტორანთან გათენებულ ღამეებს გულისხმობთ, ამ უკანასკნელში დონატების ინგრედიენტები დამთავრდა. ხოლო ახალი პარტიის ჩამოსვლამდე ჩვენს კუჭებს ორდღიანი შესვენების აღება მოუწევთ. ვისელ ჯგუფის პრეზიდენტმა სოსო ხაკაძემ საგანგებო პრესკონფერენცია გამართა და მომხმარებლის მიმართ მადლიერების გამოხატვის შემდეგ გვამცნო, რომ ამ კვირის ბოლოს, ხუთ შაბათს და პარასკევს, დანქინ დონატსში მისული მომხმარებელი კონკრეტულად დონატებს ვერ დააგემოვნებს, თუმცა ეს მხოლოდ და მხოლოდ ორი დღე, ხუთ შაბათი და პარასკევი გაგრძელდება. ამ ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრმა სტუმარმა მოინახულა დანქინ დონატსის რესტორნები და ჩვენ ძალიან ბევრ სტუმარს უმასპინძლეთ და მინდა ვისარგებლო შემთხვევები და გულით ადიმადლობა გადაუხადო იმ თითოეულ მომხმარებელს, რომელიც თუნდაც ერთხელ მაინც ესტუმრა დანქინ დონატსის რესტორნებს. მიუხედავად იმისა, რომ დანქინ დონატსის ასორტიმენტში დონატები არის მხოლოდ 25-30%, ცალკის ეტაპზე მაინც განსაკუთრებული მოთხოვნა იყო დონატებზე და ამის გამო ჩვენ გამოგველია ეს აუცილებელი ინგრედიენტები, რომელიც სამრავლების საჭიროა დონატის საწარმოებლად. ამის გამო ამ კვირის მხოლოდ ხუთ შაბათს და პარასკევს, მხოლოდ ორი დღით, ჩვენ ვერ მოახერხებ ჩვენს ერთგულ მოხმარებელზე დონატების მიწოდებას. ჯერ კიდევ ვერ მიხვდით, გეტყვით, რომ დონატები დანქინ დონატსის ასორტიმენტის მხოლოდ 30% შეადგენს. უგემრიელესი საკვები პროდუქციის და ყავის ასორტიმენტი აქ მრავლადაა. ასე რომ ხუთ შაბათს და პარასკევს დანქინ დონატსში 20-მდე სახეობის სენდვიჩების, ბეიგელების, კრუასანების და სხვა კერძების დაგემოვნება შეგიძლიათ. აი, ვინც მაინც და მაინც დონატების თაყვანისმცემელია, გეტყვით, რომ დანქინ დონატსში მანჩკინები არ გამოლევიათ. ეს უკანასკნელი დონატის გულიდან ამოჭრილი ცომით კეთდება და ფაქტიურად მინი დონატებია. ამერიკულმა მხარემ უკვე საჰაერო გზით გამოგვიზანა საჭირო მარაგები, ასევე 3 დღის წინ გერმანიიდან სატვირთო მანქანებით ასევე გამოგზავნილია სხვადასხვა პროდუქტები და ჩვენ კიდევ და კიდევ მხოლოდ 2 დღე, 5 შაბათს და პარასკევს გვექნება შეფერხება. კიდევ ერთხელ გულითა და თმინა მადლობა გადავხადოთ თითოეულ მომხმარებელს და ასევე გვინდა შეგახსენოთ, რომ დონატების გარდა ჩვენ ამ დღეებშიც და მომავალ დღეებში, მომავალშიც გასაკვირველია თქვენ შეგიძლიათ მოგზანდეთ და დააგემოვნოთ 20-მეტი სხვადასხვა საფირმო კერძი. შეგახსენებთ, რომ დანქინ დონატსი თბილისში ცოტა ხნის წინ გაიხსნა და ჩვენი აღფრთოვანება იმანაც გამოიწვია, რომ ცნობილი ბრენდი საქართველოში თავიდანვე ორი ობიექტით შემოვიდა. დანქინ დონატსის ერთი რესტორანი ჭავჭავაძის გამზირზე 36A-ში, მეორე კი საბურთალოს ქუჩაზე 37 ნომერში მდებარეობს. სოსო ხაკაძე იმაშიც გამოგვიჭდა, რომ ბრენდის ასეთი დახვედრის შემდეგ უახლოესი წლის განმავლობაში დაგეგმილი გაფართოვება კიდევ უფრო მასშტაბური იქნება. იმის გამო, რომ ესეთი თბილი დახვედრა მოუწყვეს დანქინ დონატსს საქართველოში, თუ ჩვენ ვაპირებდით მომავალ თვეებში ორი რესტორნის დანოტებას, ეხლა დავამატებთ მინიმუმ 6 რესტორნს. მოკლედ, დანქინ დონატსის ქართულ მომხმარებელს სანერვიულო არაფერი აქვს. უახლოეს მომავალში ამ არაჩვეულებრივი ბრენდის კიდევ 6 ობიექტი შემოგვემატება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ კვირის ხუთ შაბათს და პარასკევს 22 და 23 რიცხვებში დანქინ დონატსში დონატებს ვერ დააგემოვნებთ, მაგრამ ნურცის დაგავიწყდებათ, რომ ამერიკული ბრენდი მომხმარებელს 20-მდე სახეობის უგემრიელეს კერძებს და მსოფლიოში ცნობილი ყავის ფართო ასორტიმენტს თავაზობს. Every day I'm hustling.